8-13 თებერვალს კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის უწყვეტი განათლების სამსახურის ტემპუსის პროექტის ფარგლებში სასერტიფიკატო კურსი ღვინო და ღვინის კულტურა განახლდა. აღნიშნული კურსი გათვალისწინებულია მეღვინეობის დარგში მომუშავე სპეციალისტებისთვის, ღვინის ინდუსტრიითა და ტურიზმით დაინტერესებულ პირთათვის. მსმენელების დიდი რაოდენობისა და მაღალი ინტერესის გამო თებერვლის თვეში კურსი 3 ეტაპად 3 სხვადასხვა ნაკადთან ჩატარდება. კურსის მონაწილეებმა ისეთ მნიშვნელოვან საკითხებზე მიიღეს ინფორმაცია, როგორიცაა ღვინის ტიპები, ღვინის არომატები და მათი აღქმის ზღვრები, ღვინის ზადი, საჭმელისა და ღვინის შეხამება, ღვინის ტურიზმი. სასერტიფიკატო კურსს კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის კანცლერის მოადგილე ქეთევან ჯურხაძე უძღვებოდა. კურსი ორიენტირებულია ღვინის კულტურასა და ისტორიაზე, ასევე ღვინის არომატებზე, დეგუსტაციაზე, დაავადებებზე, ანუ უკეთესად რომ გავიგოთ, როგორ უნდა დავაგემოვნოთ და ავითვისოთ, ასე რომ ვთქვათ, ღვინო, უკეთესად რომ ჩავწვდეთ ქართული ღვინის ტრადიციებს, არომატებს, კულტურას მოხმარებისას. ძირითადი აქცენტები გქონდა ამაზე გაკეთებული, ასევე ღვინის მარკეტინგ შევეხეთ ცოტათი და ასევე ღვინის ტურიზმს შევეხეთ. ღვინო და ღვინის კულტურა კურსის ბოლოს მონაწილეებს ორენოვანი საუნივერსიტეტო სერტიფიკატები გადაეცათ. მივიღე ის ცოდნა, რომელიც აუცილებელია და კიდე გამიჩნდა სურვილი, რომ ეს ცოდნა გავაღრმავო და თქვენს უნივერსიტეტში არის კიდე ამის საშუალება, რომ ეს ცოდნა გაღრმავდეს და ამასთან დაკავშირებით კიდე მაქვს გეგმები. და როგორც მე ვხედავ ახლა აქ ჩემთან ერთად, ჯგუფელებთან ერთად იგივე დამოკიდებულება აქვს და იგივე შთაბეჭდილება დარჩა სულ ყველას, ვინც ამ ტრენინგში მიიღო მონაწილეობა. გვაქვს საკუთარი ვენახები, ვაკეთებთ ღვინის მარას ამ პერიოდში და არ მეგონა თუ ამდენ პრაქტიკულ ჩვევას მივიღებდი ამ ხნის კაცი ამ ტრენინგისაგან. ახლოვანებული ვარ.